აბა ბავშვებო, როგორ ფიქრობთ, ვისწავლით, ხომ? არც ისეთი რთულია, ცოტას თუ დავაკვირდებით. თან ბევრს არ მოგცემთ. ნელ-ნელა, ნელ-ნელა ვისწავლით. თან ეხლა პრაქტიკაში ქუთაისში ძალიან ბევრი სვანია და შეგიძლიათ მათ ესაუბროთ ხოლმე. და ჩვენც ვეცადოთ, რომ როცა გაკვეთილები დაგვეწყება, მივესალმოთ ერთმანეთს სვანურად. აბა, რას ფიქრობთ ბავშვო? აი, ქალბატონ მელანაც შემოვიდა. გესმით, ჩემი ხმა? დიახ. დიახ, კარგად ისმის. კარგი, ბავშვებო, თუ კი გესმით ჩემი ხმა? მე წაგიკითხავთ ახლა თქვენ მისალმებასთან დაკავშირებით. ეს სვანი პოეტი ზანზურ ჩანგსელიანის ლექსს, რომელიც მთელ საქართველოს ესალმება ამ ლექსით. ჩვენ ერთიან საქართველოს. ხო ჩალადეღ საქართველოს, ჟიბოვ ლახვარს, ჩუბოვ ნაკას, ჯიტვარე ხუ მიჟ ლაზლაჩას, ვოდერ ჟაშთხე ისკვეზაგას. ხო ჩალადეღ ლეჩხუმარს, შვანარს, ხო ჩალადეღ ხოჩა ზანარს, ხო ჩალადეღ ჯვინელ კოლხარს, ეგრისალსი დიაოხარს, ხო ჩალადეღ ტაო კლარჯეც, დიოსკურიასი ოსარს, იეშვა ქაუაჯაყველახს, კაუჯისყახ ისკვეგოშარ. ხო ჩალადეღ ფშავხევსურეც, ხო ჩალადეღ ქართალს, კახარს, ლახვარ ხალშუალ გოშლელი ნომავ ლახიადი დამხვარს, ხო ჩალადეღ მეცნიერალს, ჩილადეღ უჯითხახ გაღაბ, გაღაბთ ხო ჩილ დეცე გიმჟი, იშკენ დესმაარი მაღვანს. ანუ ბავშვებო, მე ამ ლექსის ნაწყვეტი წაგიკითხეთ. ეს არის მისალმება. ხოჩალადეღ, ჩვენ უკვე გავიგეთ, რომ ხოჩალადეღ, ლადა, ანუ არის გამარჯობა, კარგი დღე და სიტყვა სიტყვით ჩვენმა პოეტმა თავის ქართულ თარგმანში ჩასვა როგორც დღეკეთილი, ანუ კეთილი დღე, ანუ დღეკეთილი. და მე ქართულადაც მე რაც წაგიკითხეთ, მე ჩაგიგდებ და მას დაგიწერთ თქვენ და ისწავლით და ქართულადაც ამ ლექს წაგიკითხა. დღეკეთილი საქართველო, თას და ბარის ყველას ერთად. ბევრი ვაების ამტანო, გამძლეობა მოგცეს ღმერთმა. დღეკეთილი ლეჩხუმს, სვანეთს, კარგ ძმაკაცებს, კეთილზანებს. დღეკეთილი ამძველ კოლხებს, ეგრისელებს, დიაოხებს. დღეკეთილი ტაოკლარჯეს, დიოსკურიელებს, ოსეთს. მოგეშოროთ დათვის ტყავი, სული თქვენით შეიმოსეთ. დღეკეთილი ფშავხევსურებს, დღეკეთილი ქართებს, კახებს, თები ხალხით ავსილიყოს, თვალსასჭრიდეს ავად მნახველს, დღეკეთილი მეცნიერებს, ყოველ დღე ცოდნი შეძენა, უკეთეს ვერას გისურვებთ, ჭკუა დაგილოცოთ ზენამ. ანუ ლოცავს ეს მთელ საქართველოს, მე ეს დიდი ლექსიაც ბოლომდე ჩაგიგებ და ნაკითხავ. მეგრულად, ქართულად, სვანურად, თუ მეგრულადაც შევძლებ და ამ ლექსს მეგრულადაც მოგაწოდებ, აბა მეგრული ენის მასწავლებლის პრორეგატივა იქნება, მაგრამ მე რასაც ჩაგვიგდე, მეგრულით ჩაგვიგდე, იმიტომ რომ მეგრულით გვინდა. ამ ლექსის მეგრული ვარიანტი არა, მაგრამ სვანურში ზანებს ეძახიან, მეგრელებს ზანებს, ანუ ხოჩალადებს ზანებს და აქ აღნიშნულია, კი ბატონო, და ამ ლექსის მეგრული ვარიანტი არა, მაგრამ მე რომელს ლექსს მოგაწოდებ ბავშვებო სვანურმა, იმის აუცილებლად ქართულ ვარიანტსაც მოგაწოდებ. ჩვენი ძალიან კარგი პოეტები ყავს, რომელიც მუშაობენ სვანური ლექსებზე და ძალიან კარგი თარგმნელი ბატონი კობა ჭუმბურიძე, რომელიც თარგმნის მერე ამ ლექსებს ქართულად. ამაზე ძალიან ბევრი მუშაობს, ამიტომ ნამდვილად არ მოგაკლეთ ამ ლექსების სიამოვნებას. რადგან ეს ჩვენ მისალმება გქონდა და გაცნობის დღე გქონდა, ამიტომ შეგირჩიეთ ეს ლექსი სახელად ხოჩალადეღ, ანუ ლექსაც ქვია
ღეკეთილი, ანუ კარგი დღე, მეგობრებო. მე თქვენ ჩაგიგიდებ გამლებს, მე რომელ სიტყვასაც ვერ გაიგებ, ან გამოთქმას ვერ გაიგებ, შეგიძლიათ პირადშიც მომწეროთ, რომ დავამუშაოთ და ძალიან გამიხადება, თვითონ კუპლეტს მაინც თუ შეძლებთ და ისწავლით ამ ლექსიდან. ისმენთ თვითონ თუ გა კი, როგორ არა, შეიძლება. ჩვენ სვანური დამწერლობას ვისწავლით? ბავშვები, სვანური დამწერლობა არ არის, სვანებს დამწერლობა არ აქვს. შეიძლება ადრე იყო დამწერლობა, მაგრამ ამაზე არანაირი ცნობები არ არსებობს. იმიტომ რომ სვანური ქართული ენის ნაწილია და სვანური დამწერლობა იგივე ეს ქართულია, ქართული ენა, იმიტომ რომ სვანური ენა არის ქართული ენის ნაწილი. ბავშვები, აი ჩვენ ვიცით, რომ ლათინური შრიფტით წერს მთელი დანარჩენი სამყარო, ძალიან ბევრი არაბული შრიფტით, მთელი არაბული სამყარო და ჩვენ ქართველებს გვაქვს ჩვენი ქართული ენათა ოჯახი, რომელშიც შედის ქართული, სვანური, ზანური, მეგრული, ანუ ზანური, მეგრული და აზერბაიჯანული. დამწერლობას თუ ყველას და ჩვენი შრიფტი, ჩვენ დამწერლობას კი სამი გვაქვს, ანუ ქართული დამწერლობა, მხედრული, თქვენ ისწავლებით ალბათ ქართულში, რომ ჩვენ სხვადასხვა დამწერლობის ფორმები გვაქვს და ჩვენი დამწერლობა ის რომ ასოები რაც არის, ეს არის ქართული და ყველასთვის საერთო. ბავშვები, სვანური არ არის ცალკე ენა, ის არის ქართველური ოჯახი, ენის ოჯახის შემადგენელი ნაწილი. ბოდიში ჩაგერთვებით, ქალბატონო მელანო. აი ბავშვებო, ჩვენ ხო ვიცით, რომ ქართული დამწერლობა ანბანურია დღეისათვის და ამ დღეისათვის გვაქვს სამი ტიპის ანბანური დამწერლობა, რომელიც UNESCO-მაც კი, არა მარტო საქართველოს, არამედ UNESCO-მ, ანუ გაეროს საერთაშორისო, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ქვე ორგანიზაციის მიერ აღიარებულია როგორც არამატერიალური, ანუ ხელშეუხებელი, არამატერიალური სწორედ ამას ნიშნავს, კულტურული მემკვიდრეობა. ჩემი ხმა გესმით, ბავშვებო? ხომ არ ჭედავს? გესმით ჩემი? არა, მას ისმის. ქართული დამწერლობა გვაქვს ამ ეტაპზე ანბანური და არის სამი სახეობის. ეს არის ასომთავრული, ყველაზე უძველესი ფორმა, შემდეგ ნუსხა ხუცური და შემდეგ დღეისათვის ყველაზე მეტად რასაც ვიყენებთ და საყოველთაოდ რასაც ფლობთ, ეს არის მხედრული. ანუ ჩვენ რომ წერთ და ვკითხულობთ, ეგ არის მხედრული დამწერლობა. ქალბატონმა მელანომ რომ თქვა, ჩვენ ენების თვალსაზრისით ქართულ ენათა ოჯახში ისიც ვიცით, რომ არის საერთო ქართული სახელმწიფო ენა, იგივე სალიტერატურო ქართული ენა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. გარდა ამისა არის სვანური, ისიც ენა და არა დიალექტი. თვითონ სვანურ ენას აქვს ოფიციალურად 4 დიალექტი და არაოფიციალურად მე-5-ით შეიძლება, როგორც ქალბატონმა მელანომ თქვა. ასევე გვაქვს კიდევ ჭანური ენის დანატოვარი, ადრე არსებობდა ჭანური ენა, რომელიც გაიყო ორ ენად და დღეს გვევლინება ლაზური და მეგრული, თუმცა ნუ ეს არის ერთი და იგივე ზანური ენის ორი დიალექტი. ეხლა უკვე იმ მეგრულსაც აქვს თავისი კილოკავები, ზუგდიდური და სამურზაყანოური ცოტა განსხვავდება და იქ სენაკური, მარტვილური ცოტა განსხვავდება. ანუ გვაქვს 4 ქართველური ენა. ამ ქართველურ ენაში შედის სალიტერატურო ქართული, სვანური, მეგრული, ლაზური და ქართველურ ენას ასევე უნათესავდება მეცნიერთა აზრით ბასკურიც და შუმერულიც, მაგრამ ამაზე ახლა არ ვისაუბრებთ. ქალბატონ მელანოს უბრალოდ ჩავეჭერი იმ კუთხით, რომ ჩვენ იმ ენა, იმ დამწერლობით, რომლითაც სარგებლობთ ქართულად, მხედრული, ასომთავრული თუ ნუსხური, შეგვიძლია ამ დამწერლობით არა მარტო საერთო ქართული ტექსტები, რასაც სკოლაში ვსწავლობთ და ვიყენებთ საქმეში, არამედ სვანური ტექსტებიც ამავე შრიფტით გამოვიყენოთ. ანუ ეს დამწერლობა, ქართული დამწერლობა, ემსახურება ყველა კუთხეს და მათ შორის სვანეთსაც და ამ ენასაც. ეს კი არა სვანურ ენას კი არა, საერთოდ როცა თამარის ოქროს ხანა იყო და საერთოდ სხვა პერიოდშიც,
ჩრდილო კავკასიის ხალხებიც კი, ეს ჩერქეზები, უბიხები, ადიღელები, ვაინახები, ანუ ჩეჩნები და ახლა ინგუშები, ადრე არ იყვნენ ასე დაყოფილები, მაგრამ ნახები, ესენი ყველა სარგებლობდნენ ქართული დამწერლობით. იცით თქვენ? იმიტომ რომ კავკასიელი ხალხის ენები ჩვენი მონათესავე ენებია. იმიტომ რომ ქართული ენა, იბერო-კავკასიური ენათა ოჯახის წევრი არის ქართველური ენები და მე უკვე ის იყოფა და ის ბგერები რომელიც გვაქვს ჩვენ ყ ღ ყ და ეხლა უკვე ბევრი ბგერა არც გამოიყენება მარტო ხევსურეთში თუშ შავ ხევსურეთში წოვებში და სვანებში არის რაღაცეები დარჩენილი ცოტა განსხვავებული ღ ყ და ასე შემდეგ შერბილებული და მაღალი ხორხის მიერი ბგერები. აი ასეთი ბგერები აქვს ჩრდილო კავკასიელ ხალხებსაც. იმათი ბგერები ბევრად უფრო მოქნილად დაიწერებოდა ქართული ანბანით, ვიდრე ის დამწერლობა, რასაც ახლა იყენებენ და ან კიდევ მანამდე იყენებდნენ. ანუ ლათინური ანბანი საერთოდ არ ერგება და რუსული კუდებიანი რო აქვს რაღაცა გადაკეთებული აფხაზებს და კიდევ დანარჩენებს, ისიც არ ერგება. მაგრამ ქართული ისე აღარ უნდათ რო ანუ ვერღებულობენ ამას. ესეც გარკვეულწილად ჩვენი ბრალიც არის, პოლიტიკის ბრალიც არის, მაგრამ ანუ ქართული ანბანი ძალიან მორგებულია ქართველური ენებისთვისაც და არა მარტო ქართველური, არამედ ჩვენი მონათესავე კავკასიელი ხალხების ენებისთვისაც დასაწერად, იმიტომ რომ კარგად გამოსახავს იმ ბგერებს. ბავშვებო, დავამატებდი იმას, რომ ქართული ანბანი არის უნიკალური, რა ენაზეც როგორც იწერება ხო ისე იკითხება და ჩვენ ანბანში 33-100 რო გვაქვს, ანუ ჩვენ მე უფრო მეტი გქონდა, ანუ შეგვიმცირდა იქ შემცირებულია ეს 100 ბგერები და სვანური შრიფტი, ანუ ახლა სვანურში თუ კი ჩვენ ძალიან ღრმად მიუყვებით ჩვენ სვანურს, აუცილებლად დაგვჭირდება და იმ დაკარგული, ანუ იმ ამოღებული ბგერების დამატება, ანუ იმას ჭირდება და მელანო მჭირდება მე ესენი აუცილებლად, რომ ილია ჭავჭავაძეს გადაწყვეტილებით ამოიღეს ის 500. ამოიღეს ის 500 ბგერა, რომელიც სვანურში, ახლა ჩვენ როცა სვანურს ღრმად შევისწავლით და მერე ჩვენ არ შევისწავლით, მაგრამ თქვენ თუ დაინტერესდებით მერე ენათმეცნიერების საფუძვლები, თქვენ თუ გახდებით, უნდა გახდეთ მომავალი ენათმეცნიერები, მომავალი ქართველოლოგები და თქვენ აუცილებლად დაგჭირდება და დაამატეთ იმ ბგერებსაც და იმ ასოებს, რომლებიც ამოღებულია ქართული ანბანიდან, მაგრამ აუცილებელია და გჭირდება. არის სვანურში ასეთი ბგერები, რომელიც არ იწერება. მაგათაც ხ ხო ჩოლობრი ხა სვანურში ამბობენ ხ, ანუ ხ კი არა, ხ ანუ მეორე ბგერა, ანუ ეს არ იწერება. ამიტომ მე ახლა როცა წერ კი მაგ არსებობს სვანურიში და სვანური შრიფტი კი არა ქართული, მაგრამ ეს ასოები დამატებული არსებობს ეს ინტერნეტში ეს შრიფტი, მაგრამ მე მაინც ვცდილობ რომ რადგან ეს უცხოდ არ მოხდეს ახლა აწი ვინც სწავლობს სვანურს და თქვენ ეს არ გაგირთულდეთ, ვცდილობ რომ მაინც ჩავანაცვლო მე პირადად და ასეთ სწავლების მეთოდს ვარჩევ ჩემ თარგმნებშიც, როცა ვთარგმნი ვარჩევ რომ ეს ასოები ისევე ანუ გავამარტიო და როგორც ქართულშია ისე ჩავთვლო ეს ასოები და მე მაინც მომაწოდეთ მელანო, იმიტომ რომ მე პირადადაც მჭირდება რომ ტექსტებში ბავშვებს ისაუბრონ რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა რთულად მოეჩვენოთ ბავშვებს დღეს ეს. ეხა მესმის იმათ სკოლაც აქვს, წრეებიც აქვს, ინგლისური, გერმანული, რა ვიცი, ანგული, იტალიური, ყველაფერს სწავლობენ ეს ბავშვები, მაგრამ ამის პარალელურად ყურმოკრულად ეხლა თავისუფლად სვანური შეიძლება ბევრმა აქედან ვერ ისწავლოს და ბოლომდე გული ვერ დაუდოს, მაგრამ ორმა ან ერთმა მაინც რომ ისწავლოს და ის დამწერლობა, ის ბგერების აღნიშნული ასოები, რომელიც ეხლა ამოღებულია და ვერც კი ვცნობთ რომელი რომელ ბგერას შეესაბამებოდა და რას ნიშნავდა რომელ ბგერას გამოხატავდა,
აი ზოგჯერ ლოცვანის ტექსტებში ხვდება ხოლმე ზოგჯერ ეს იოტები და ისინი იშვიათად. ნოტები, ანუ გველი გზა, ხო, ცოტა დიდი ზოგჯერ ბომი. ხვდება და ვინც არ იცის იმასაც უჭირს იქ ის ტექსტი როგორ წაიკითხოს და ის ერთი ბგერა როგორ წარმოთქვას არ იცის ხოლმე. აი ამიტომ ჩვენ ნელ-ნელა უნდა შევაპაროთ, იმიტომ რომ ბავშვები ასომთავრულსაც ეუფლებიან. ერთი სამი გაკვეთილი მქონდა ასომთავრულ დამწერლობაზე და ბავშვები ნელ-ნელა ასომთავრულსაც ეუფლებიან და რა თქმა უნდა ეს ეხლა ერთი ხელის მოსვით და თან საკვირაო მასშტაბით ყველაფრის დაუფლება კი არა, საჯარო სკოლები ვერ აძლევენ მაგრამ სრულფასოვანი ზოგადად განათლებას. რო იცოდნენ ბავშვებმა აუცილებელია და ბავშვებო კიდევ ერთს გეტყვით ახლა ბოდიში ქეთი ბავშვებო აი თქვენ რომ არასოდეს არ იფიქროთ კი შეიძლება ვინმეს თქვენ მშობელი ყავთ სვანი ამით ინტერესდებით რომ შეისწავლოთ ეს ჩვენი ქართული ენა მაგრამ არასოდეს არ იფიქროთ რომ თქვენ ამ ენის სწავლა აი ტყუილა არაფერში გამოგადგებათ რა ეს არის ქართული ენის სწავლა რო ბავშვებო თქვენ გაიმდიდრებ ეს არის ძველი ქართული სიტყვები და როცა თქვენ დაგჭირდებათ გექნებათ ახალი იდეები ქართულ ენაში ჩვენ სალიტერატურო ენაში იმდენი უცხო სიტყვა შემოვიდა და დამკვიდრდა რომ ჩვენ რომ მიუყვეთ აი ყველა სიტყვის განმარტებას ყველა სიტყვის განმარტებას რომ მიუყვე ელემენტარული საყოფაცხოვრებო ნივთებით დაწყებული ქართული ჩვენ ქართულ სალიტერატურო ენაში 90% არ არის 10% თუ ითება ქართული დანარჩენი ყველა შემოტანილი სიტყვებია აი სვანურად ქორ ნიშნავს სახლს ანუ ქორ მეგრულად ქორ დოხორ ხორ ხორ და ხო ქორ ერთია ეს ხ და ქ ხო აი ქორწილი ქართულში არის ქორწინება საიდან მოდის ეს სიტყვა ბავშვებო ანუ ქორ შენ სახლში ქორ არის სახლი შემოიყვანე წილი შემოვიდა შენ ქორში ვიმე აი ქორწინება ჩვენი ყველა ქართული ძველი სიტყვა რომელიც ყველას განმარტება ჩვენ უნდა ვეძინო სვანურში მეგრულში და ლაზურში ბავშვებო თქვენ გაიმდიდრებთ ამით ძალიან გაიმდიდრებთ თქვენ ენა ლექსიკონს და ძალიან წინ იქნებით ყველა იმ ადამიანზე ვინც მარტო ქართული იცის საქართველოს. სახლი არის სპარსული ბავშვებო თუ არაბული და სწორს ბძანებს მელანო რო ამბობს, აი ქორ თუ არის სვანურად, მეგრულად პირდაპირი გაგებით სახლი ახლა არის უდე, ახლა ასე იყენებენ, მაგრამ მეგრულში არის ასეთი სიტყვა დოხორე, ოხორე, მახორობა, ანუ სადაც არის ფუძე ხორ. ეს ზუსტად იგივე ფუძე არის, ოღონდ იქ სვანურში ქ ბგერითა გვაქვს შემორჩენილი. ანუ ორ, ანუ ქორ, ანუ ორ, ესე ქორ ეს ყოფილა, ეს კი, ანუ ქორ, ხორ ერთი და იგივეა, ბავშვებო, ეს მე ხო? ძალიან საინტერესო. კი ბატონო, ასე ან ბავშვებო, ამბობ. ძალიან საინტერესოა. ენაში დამარხულარს ენა იგი ქართული ანუ დამარხულა ჩვენ ენაში ძალიან ბევრ ჩვენ ისტორიულ გასაღებს ვიპოვით ბავშვებო ძალიან ბევრს თქვენ ძალიან ბევრ გზას გაგიღებთ ქართული ენის საფუძვლიანად სწავლა ძალიან ბევრ გასაღებს გააღებთ ამითი ლაზარე რო ამბობენ რომ ლზარე ლზარე ახლა ზოგადად ვეხები რომ იცოდეთ რომ ჩვენ ახლა ამ თემაზე ავსაუბროთ სვანურად ლზარე ნიშნავს შენახულს შენახულს. აი რა საინტერესო რაღაცა. ანუ ის ლაზარე რაც ბიბლიური არის, იმას უკავშირებენ და სინამდვილეში სხვა რამეა. ხო ხო ვერ გვებულობთ ლაზარე ქართულ ხო არის წერია, მაგრამ ვერ ანუ გვებულობთ. სხვა რამე გონია და სხვა რაღაცა უნდა ვიფიქროთ, გასაგებია. ლაზარე ნიშნავს გამოზოგილს, შენახულს. აი ჩვენ გულდასმით წავიკითხავთ იგივე ბიბლიას, იგივე ჩვენი წმინდანების წერილებს, იგივე ჩვენ დაუკვირდებთ, ჩვენ თვითონ მოვძებნით ჩვენი ისტორიის გასაღებს, რომელიც ძალიან დაგვიმალა კაცობრიობამ, დანარჩენმა სამყარომ. ქართველები, საქართველო და ქართული ენა ძალიან გამორჩეულია.
ჩვენი დამწერლობა, ჩვენი ასოთა მოხაზულობაც, ჩვენი სიტყვებიც ძალიან გამორჩეულია. მე ახლა არ ვაყენებ არც ერთ შეულაცობას, ყველა ერთს თავისი კულტურა, მაგრამ ჩვენ კულტურას უნდა გაუფრთხილდეთ, ჩვენ ენას უნდა გაუფრთხილდეთ. არასოდეს არ ფიქრობთ, რომ მე გრული ჩვენ გაყოფილი ვარ, ჩვენ ვართ ერთი ფესვებიდან. ბავშვებო, თუ კი რამე კითხვა გაქვთ, შემიძლია გიპასუხოთ. გისმენთ ბავშვებო, იაქტიურად არ მოგერიდოთ. მოკლედ, მე ჩაგიგდებთ ამ Word-ის ფაილს, სადაც დღევანდელი სიტყვები წერია. ასევე მელან მასწავლებელი მომაწვდის იმ ლექს მაიზერ ჩანქსელიანი, სწორად დავიმახსოვრე. არა, მაიზერ ჩანქსელიანის, ანზორ. ანზორ ჩანქსელიანის, ესე ვთქვათ, ლექსია, რომელიც ქართულადაც და სვანურადაც იქნება და ვისწავლოთ. ეხლა დიდი ლექსია, რთული. და უცხო ტერმინებია ჯერ შინაარსიც ისე უცებ შეიძლება ვერ ამიტომ აი ამ ლექსზე ვიმუშავებ კიდე არა აუცილებელი რომ ეს უბრალოდ მე ჩაგიგდებ და ხა ამ ლექსს მაგრამ ვიცადოთ რომ ორ-ორი კუპლეტი ვისწავლოთ ორ-ორი სტროფი ვისწავლოთ ბავშვო ციტი ვერ ისწავლოთ ბავშვო აკითხვით მაინც ვისწავლოთ აი როგორ იცი რომ აი ამოიკითხოთ ეს თანხმოვნები სვანურ ენაში ეს თანხმოვნები ნების ერთობლიობა ცოტა ხმის ესეთ აი ჯერ წაიკითხეთ აი მე გასწავლით როგორ 100-100 წაიკითხეთ როგორც სწავლობდით პირველ კლასში მაგათად ხოჩალადე რო ამოთქვათ ის ამოიღოთ ბოლომდე ის სიტყვა მე ის სიტყვა გაიმეორებ ანუ წაკითხვით ისწავლოთ ჯერ როგორ კარგად წაიკითხოთ და სწავლა მე ანუ კარგად წაკითხვით რო ვისწავლოთ ეს ლექსი ბავშვებო რამოდენიმე თუკი ბოლომდე გაგიჭირდებათ, ერთი სამი კუპლეტი კარგი კითხვით, რო ისწავლით, აი თქვენ თვითონ რო იტყვით, ხმამაღლა თქვენ სიტყვას მოусმინეთ, რომ თქვენი სიტყვა კურს მოხდეს. და მე აი ეცადეთ როგორ გამოთქვამთ ამას, მე მეც რომ მომასმენიეთ, მაინტერესებს. თუკი ამ გამოთქმას წაკითხვით, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით და მე დაგამახსოვდებათ ეს ყური აღიქვამს და ნელ-ნელა დაიმახსოვრებთ ამ სიტყვებს. არაფერი არ არის რთული, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი და ქართველისთვის კი რა უცხოელი სწავლობს ქართულს და ამიტომ თავიდან შეიძლება რთული მოგვეჩეროს, მაგრამ ნელ-ნელა ყველაფერს დავძლევთ და მე ერთ ჩვენი ერთ დღესაც სვანეთში რო წახვალ, ძალიან გაგიხარდებათ. რომ გაიგონეთ სანამ სიტყვებს. ეხლა მე მოემზადეთ იმ აზრისთვის, პანდემია უკვე დასასრულს უახლოვდება და გამზაფხულებისგან დიდება უფალს დამთავრდება საბოლოოდ. ეხლა ი კანტიკუნტად შეიძლება რაღაცა შემორჩენილი იყოს, მაგრამ ძირითადად მაინც ასე იქნება. და მოემზადეთ, იმიტომ რომ წელს ჩვენ მარტო ბათუმის კონფერენციაღა მოახერხეთ და ნუ ისიც კარგი იყო და ძალიან კარგად გამოგვიდა, მაგრამ წელს უეჭველი არაფერი არ უნდა ესე ვთქვათ გადაგვეღობოს. წელს უნდა წავიდეთ, როგორც მოახერხებთ 2-3 დღით მაინც სვანეთში. აქედან გამომდინარე, რომ არ თავი არ მოგვეჭრას მასპინძლებთან, იქ კარგად მომზადებულები უკვე რაღაცა საბაზისო სვანურით უნდა მივიდეთ და ჩვენი თავიც უნდა მოვაწონოთ. აქედან გამომდინარე, აბა თქვენიც ბავშვებო, დედიკოებს, მამიკოებს, ბებიებს, ბაბუებს ყველას უთხარით, რომ სვანეთში მივდივართ ზაფხულში. დავლაშქროთ უნდა სვანეთი, რამდენიმე დღე ჩამოყალიბდებით, რამდენი ხნითაც მოვახერხებთ, იმიტომ რომ ყველა მიდის ხან ზღვაზე, ხან სადღაც და ამიტომ შევაჯეროთ ერთმანეთის გეგმები, მაგრამ განვახორციელოთ, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ გვექმნება ქართული იდეის სკოლის ეთნოგრაფიული ბანაკი სვანეთში. წავალთ აუცილებლად. მოვიფიქროთ ვის რომელი პერიოდი გაწყობთ, რომ დავუმთხვიოთ გეგმები, გადავწიოთ, გადმოვწიოთ ერთი კვირა, როგორმე მოახერხოთ. თუნდაც 5 დღე მაინც რომ გამოგვივიდეს, იქნება კარგი. ეხლა გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ქალბატონი მელანოც დაგვესწრება და მე გავაზიარებ ეკრანზე ტექსტს, რომელიც თქვენთვის ისედაც გამოგზავნილი მაქვს და მოდით ეხლა წავიკითხოთ ეს ტექსტი.
ვინ გამოთქვამს, რომ მე მინდა ვიყოთ ისეთი, ვინც კარგად და გამართულად კითხულობს. გიორგი არბოლიშვილი, ხაზზე ხარ? მან შეიძლება მეტავი კითხო? კარგი, ნინი ფილიშვილი შენ? მოდი ერთი წამით დამელოდეთ ბავშვებო. ერთი წამით. ვინ არის აქ ახლა? მარიამ თვაური, მოდი შენ დაიწყე ჩემი გოგო და მერე გავაგრძელებინე ყოველას რიგრიგობით. დავიწყე. კარგი. აქტონის წინვალე დღესასწაული თავისი მადლმოსილებითა და დიდებულებით განსაკუთრებით გამორჩეული და აღმატებულია იმ 12 უდიდეს საუფლო დღესასწაულს შორის, რომელსაც მართლმადიდებლური სამყარო აღნიშნავს. აღდგომის დღესასწაულის აღნიშვნა საქართველოში ოდითგან ძალიან საინტერესო ტრადიციები და წესრიგები უკავშირდება, რომელთაგან ზოგი დღესაც შემორჩენილია. საღდგომო წესრიგებში შედის კვერცხის შეღებვა, საღდგომო გართობა თამაშობები, მისვალებულის გახსენებასთან დაკავშირებული ტრადიციები, საფლავზე გასვლა, ნათლიების მიერ ნათლულებისთვის მინოსვა, საღდგომო სუფრის ცირცწყალე ტოტებით მორთვა და სხვა. მათგან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო საღდგომო განწყობის შესაქმნელი მილოსვა, რომელსაც ჭონაზე სიარული ერქვა. ეს არის შემოვლითი შემოლოცვის ერთგვარი რიტუალი, რომელსაც საქართველოს სხვადასხვა კუთხეში სოფლის ახალგაზრდები და ბავშვები ასრულებდნენ დიდ ხუთშაბათს, დიდ შაბათს ან აღდგომა დღეს. ისინი ზოგჯერ ნიღბებს იკეთებდნენ და თავიანთი სოფლის ყველა ოჯახს, ხშირად კი სხვა სოფლებსაც შემოიბუდნენ ხოლმე მისალოცის სიმღერით. ამის დასტურია საერიტუალო სიმღერის შემდეგი სტრიქონი: ქვემოთ ქართლიდან წამოვე, შემოვიარე ჯგუფი, აწყრამდის უზრე მიარე, იქ დავიბანე პირიო, ნინომ რომ პესხი შეღება, ის არის შობის პირიო. ჩონაზე მოსიარონენ სოფელ-სოფელ კალათებით დადიოდნენ. მათ სხვადასხვა თურცაცანოვაგით ასვას უქნებდნენ: კვერცხით, ქვილით, ხილით. არსებობდა ამ წესრიგების ამსახველი ძალიან ცნობილი სტროფი, რომელსაც სხვა შემოვლითი რიტუალების დროსაც ასრულებდნენ: ალათასა ბალათასა, ხელი ჩავკარ კალათასა, დედი კვერცხი გამოიტა, ღმერთი მოქცევს ბარაქასა. და კიდე: ჭონას ვიყავ ჭონავნახე, ვერხვი ვერცა ეხვეოდა, ყველა წმინდა ღვთის შობელი სულამ ოჯახს ეხვეოდა, სიცოცხლე და დღეგრძელობა სულთქვენს ოჯახს ეხვეოდა, ქრისტე აღისხა გიხაროდეთ, მადლი მახარობლისაო, ჩიტიყვების შემოჯდა, ისახოდა ქიშმიშობასა, ღმერთმა მრავალსა დაგასწრო აღდგომა ქრისტეშობასა. მოსახლეობა სიხარულით ეგებებოდა ჭონაზე მისვლით, ასაჩუქრებდნენ, ოჯახს დაალოცულებდნენ და მხიარულად ისტუმრებდნენ. მარიამ, ძალიან კარგი გოგო ხარ, ყოჩახ, მადლობა ჩემი გოგო. მოდი ეხლა გიო არბოლიშვილი, ცალია შენ? მას წეღან ვერ ჩავთხეხ, მათორე აქვიყავ. შეგიძლია რომ გააგრძელო ქრისტეს აღდგომით? აქედან. დიახ, მას ქრისტეს აღდგომით გამოწვეულ სიხარულთან ერთად ამ რიტუალს გლეხისთვის ერთგვარი პრაქტიკული მნიშვნელობაც ჰქონდა, რომელიც წარმატებულ სამეურნეო წელთან იყო დაკავშირებული. ხვალსა და ბარაქასთან, სურვილების შესრულებასთან. ჭონაობის ტრადიცია, ეთნოლოგია. აი გიო, ეხლა ნინი ფილიშვილმა განაგრძოს და მერე მოემზადოს ქეთი მიქაბერიძე. ამ რიტუალის კარგად შესრულებას ისინი ბარაქიან წელიწადს და სრულების აღსრულებას უკავშირდებოდნენ. ჭორის მომღერლებს, რომ ხშირად დიდი გზის გავლა უწევდათ, ამას ეს ლექსიც ადასტურებს.
ქეთი განაგზე, კარგი ნინი, მადლობა. ქეთი მიქაბერიძე განაგზე. ქვემოთ შემოვიარეთ აწყობას ვიარე, იქ დავიბანე პირიო. ნინო მოყვერცხი შეხება, ის არის შუბის პირიო. ჭონაობა ყველა ყველა განცხოვებულა. მაგრამ მესხეთში მეჭონეები სალამუზე უკრავენ. ჭონას მონაწილეები ამ დროს ცეკვა თამაშს, ჭიდაობას მართავდნენ. მეჭონები ყოველი სახლის წინ ჩერდებოდნენ და ვღეროდნენ. ჭონას დავალ მადლობით აღმერთი თქვენის წყალობით და ლოცვას ღამიან ისმი ქრისტე ღმერთის ბრძანებითა, ლიტანიას შემოვიც სანთელ კელაპტარებითა, გარდამოხსნას დასქერი ხართ თქვენი კეთილი თვალებითა. კატო მოდებაძე, ხაზზე ხარ ჩემი გოგო? ვერ ხედავ ეხლა. ნინი სვანიძე, თუ შეგიძლია შენ გააგზელე კატოს, მე მგონი რაღაცა პრობლემა აქვს. ვის შეგიძლიათ რომ გააგზელოთ? მე კი შემიძლია, მაგრამ თქვენ რომ გააგზელებ. კაი, ნათი, მიდი გააგზელე. აქედან ხო როცა სიმღერას. ხო, მაიცა ავწიოთ. ვაი, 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 გამექცა ერთი წამი. სად იყო ეგ? ღმერთო. არა, ქვემოთ იყო მე მგონი. ერთი წამი. ძალიან არ მინდა რომ ამიხტეს. მიდი აბა განაგზე. აი. როცა სიმღერას დაამთავრებდნენ, სახლის ბანიდან თოკით კალათას ჩაუშვებდნენ და ისევ აგრძელებდნენ. ალათასა, ბალათასა, ჩამოვკიდავ კალათასა. ერთი კვერცხი ჩვენ მოგვეცი, ღმერთი მოგცემს ბარაქასა. ამ დროს დიასახლისი კალათაში წითელ კვერცხებს ჩაალაგებდა და მეჭონეებიც სხვა ოჯახის ბანზე გადადიოდნენ. ერთი წამით. აი, ახლა განაგზე ნათი. მეჭონეების ხელცარიელი გაშვება ცუდის ნიშანია. ყველა ცდილობს მახარობლები დაასაჩუქროს. ზოგი ტკბილეულითა და კვერებით უმასპინძლდებოდა, თუმცა ყველაზე ხშირად მეჭონეების გუნდს კვერცხებით ასაჩუქრებდნენ. ჭონას აღდგომა სიმღერა და ასევე ამავე სახელწოდების კარდაკარ ჩამოვლილი რიტუალის განუყოფელი ნაწილია. ჭონაზე სიარული იცოდნენ ქართლსა და მის მეზობლად თიანეთში, მთიულეთში, მესხეთში, რაჭასა და ზემო იმერეთში. სიმღერის ყველაზე მეტი ვარიანტი ქართლს შემორჩა. ვარაუდობენ, რომ ჭონა წარმართული საგაზაფხულო დღეობების შემადგენელი ნაწილი უნდა ყოფილიყო. ნიშანდობლივია, რომ ჭონაზე ზოგჯერ წითელ პარასკევსაც კი დაიწყებდნენ სიარულს. სიმღერა ჭონას ადრინდელი სახელწოდება მხიარული გაზაფხული. ჭონაზე ერთხელ და სამუდამოდ დადგენილი სიტყვიერი ტექსტი არ არსებობს, თუმცა მასში უმეტესად ოჯახის დალოცვა და საჩუქრის გამოტანის მოტივი ჭარბობს. ვახუშტი ბაგრატიონი ასე აღწერს აღდგომის დღესასწაულს საქართველოს სამეფო კარზე, ხოლო აღდგომის წესი იყო ადრე ნათლებისას წირვა და შემდგომად წირვისა მცირედისა სანოვაგითა ხორცთათა აღიხსნიდიან პირთა მეფე და დიდებულნი. შემდგომად გამოვიდის მეფე და ყოველნი წარჩინებულნი და მცირებულნი ასპარეზსა ზედა და დასვიან სამეფო თასი ოქროსი ანუ ვერცხლისა ყაბახსა ზედა. დაუწყიან სროლა მათ თასსა ისარნი მოყმეთა და ჭაბუკთა და რომელი ჩამოაგდის ისრითა მას მისციან თასი იგი. შემდგომად ამისა შექმნიან ბურთაობა. მერმე შემოვიდიან მეფისა თანა და შექმნიან ნადიმნი და პურობანი დიდნი გოსან სახიობთა. არამედ კათალიკოსნი და ეპისკოპოსნი ვიდრემდის იყვნენ მუნ, არა იყო მწყობრთა ძალთა ცემანი, არამედ გალობანი, ხოლო შემდგომად წარსვლისა მათისა იყო მგოსანთა, მომღერალთა და ყოველთა სახიობთა ცემანი. კარგი ნათი, იყავი, მადლობა ჩემი გოგო. ეხა მე განვაგრძობ და შევაჯამ, იმიტომ რომ დიდი დრო არ დაგვრჩა. სააღდგომო ტრადიციებს შორის გამორჩეული იყო ჭონა. აღდგომა დღეს რამდენიმე კაცი, რომელთაც მეჭონეებს ეძახდნენ, მთელ სოფელს ჩამოუვლიდა და სააღდგომო სიმღერი დღესასწაულს ულოცავდა. ჭონის მონაწილენი მორთულ მოკაზმულობით დროის მიხედვით ცოტა უფრო ადრე ჩამომვლელებს ბერიკებს მოგვაგონებდნენ. მათ ერთმანეთს ამგვანებდა თვით საჩუქრების გამოთხოვის წესიც.
ძალიან ხშირად მომღერლები კვერცხებს ითხოვდნენ საჩუქრად. კვერცხს სიმბოლური მნიშვნელობა ჰქონდა. ერთი მხრივ ფრინველთა გამრავლების მიმართითებლად და მეორე მხრივ სააღდგომო წითელი კვერცხის სიმბოლური არსით. დიასახლისი მეჭონეებს კვერცხებით, ტკბილი კვერებით, ხილით და ფულითაც ასაჩუქრებდა. დღის ბოლოს შეგროვილ ხორაკს მთელი სოფლის ახალგაზრდობა შემოუსხდებოდა და ილხენდა. ჭონაში სიმღერა ლექსები დალოცვითი ხასიათისა იყო, დალოცვა კეთილი სურვილის სახლის, ოჯახის წევრების, საქონლის და სხვათა მიმართ. საქართველოში ბევრმა იცის ჭონის მონაწილეთა ხალხური ლექსები და აქ იგივე ლექსის ცოტა უფრო სხვა ტექსტია. ეხლა რა მინდა მე გითხრათ? ანუ ბავშვებო, გვაქვს ჭონაზე შემორჩენილი გარკვეული ეთნოგრაფიული მასალა, რომელიც ჭონას პერიოდში, ოღონდ ჭონას აქეთ ქართლში და სხვა რეგიონებში აღნიშნავდნენ და სვანეთში აღდგომის პერიოდში, ანუ იქვე სუფრაზე, სააღდგომო სუფრაზე გარდაცვლილთა მოსახსენებლად დიდი პატივისცემით სპეციალურად მწვანე ტოტს, ну суроს, მაგრამ უფრო ხშირად ნაძვის ტოტს, აი ესე ოვალური ფორმით გააწყობდნენ ლამაზად, ზედ ჩამოკიდებდნენ ცომისგან გამომცხვარ ფიგურებს, ასევე კვერცხებსაც და კიდევ სხვა ტკბილეულს, ნუგბარს და გვერდზე, აი ამ მომრგვალებულ მწვანე ტოტის გვერდებზე ჩარჭობდნენ სანთლებს და აი ამ სუფრაზე, საკურთხ სუფრასაც შეიძლება შევადაროთ, მოიხსენებდნენ მათ სულებს, გარდაცვლილთა სულებს. ანუ ჩვენ ნელ-ნელა, ნელ-ნელა ყველა კუთხის გარკვეულ ძირითა ტრადიციებს გავივლით. ბერი კაობაზე ბევრი ვისაუბრეთ, აქაც იყო ნათქვამი, რომ გავს ჭონაზე სიარული ბერი კაობაზე მოსიარულეთა ტრადიციას. ბერი კაობა როგორც ასეთი ყველიერში ხდება, ვიცით ჩვენ, ეს უპირობოდ ასია. ყველიერი არის დიდი მარხვის წინ, სანამ დაიწყება დიდი მარხვა, ის ბოლო კვირა, სანამ მარხვა დაიწყება და ძირითადად არის ხოლმე დიდი მარხვის ორშაბათს. აი ამ ორშაბათს უწოდებდნენ დიდორშაბათს, შავორშაბათს და ასე შემდეგ. ბერიკებიც არიან ზუსტად ისევე რაღაცა ნიღბებში, სახელდახელო ტყავისგან და ბეწვისგან და კიდევ სხვა რაღაცებისგან გაკეთებული ფორმებით და ცოტა სატირული ხასიათის არის. აქ უკვე ესე არ არის. აქ უფრო ღერიან ჭონას, არსებობს ჭონა YouTube-ში შეგიძლიათ ნახოთ, მე ჩვენს ჯგუფში დავდე ჭონას შემსრულებლები. ცნობილი იყო ანზორ ერქომაიშვილი, მანამდე კიდევ ჰამლეტ გონაშვილის შესრულებული ჭონა, თუმცა ეხლა ძალიან კარგი ვერსიებია ახალი ანსამბლების მიერ შესრულებული. ჭონა არის სააღდგომო, ესე ვთქვათ, სადღესასწაულო მრავალხმიანი ქართული სიმღერა, რომელსაც აქვს ზუსტად ის ტექსტი, რაც აქ ლექსად იყო მოყვანილი. შეიძლება რაღაცა პატარ-პატარა განსხვავებულად იქ სხვანაირად იმღერონ, აქ სხვანაირად, მაგრამ აქაც ითქვა, რომ ერთგვარი ტექსტი ეხლა როგორც აქვს მაგალითად რაღაცა პოემას ან რაღაცა ლექსს, რომ აი ესე დაიწერა და მაინდამაინც ასე უნდა ითქვას, მაგას არ აქვს. ნუ ძირითადი ვერსიები არის. ჭონა არის სიმღერაც და დღესასწაულიც და საჭონაო ლექსებიც, ეს იგივე სიმღერის ტექსტებია. რაც შეეხება ეხლა სვანურ ტრადიციებს, მელანოზე უკეთესად ამას ვერ მოგვიყვება. უბრალოდ დროში არ ვართ ეხლა ძალიან ბევრი აღარ დაგვრჩა და ერთი ორი სიტყვა ერთ წუთ ნახევარში თუ რამეს მოვასწრებთ, მოდით ვისაუბროთ ამის. მე გეტყვით, რომ ყველიერის ბოლოს, ანუ აღდგომამდე, ეს მარხვაში ყველიერის ბოლო დღეს სვანურში არის შემორჩენილი. Ну, ახლა ბერიკაობასთან მინდა გავაიგო, მაგრამ არის ასეთი დღესასწაული, ანუ ასეთი ტრადიცია, აულ-მაული ქვი, აულ-მაულ, ანუ ეს დღესასწაული ყველიერის ბოლო დღეს კეთდება და მიმართული, ანუ ფრინველებს, შინაური ფრინველების გარეული ცხოველებიდან დაცვის ის არის დღესასწაული, ანუ ეს სახალისო ლოცვა
აი საულმაული, სადაც აი ესეთი ტრადიცია ძალიან სახალისო და კარგი, ყველიერის ბოლოს დიასახლის დედამ ბები აცხობს ყველიან კვერებს, იგივე პატარა ხაჭაპურებს, ფეჩზე, ახლა როგორც სვანეთში დიდი ღუმელები იციან და ოჯახის ბავშვმა, ანუ მელიმე უნდა მოპაროს ეს დიასახლის და გაიქცეს აულმაულის სახელი გაიტაცოს და დიასახლის გამოკიდება ანთებული მუგზლით თუკი მოარყეს ეგ იმ წელიწადს მელია ვერ მოპარავს ქათამს მათ და ხული იქნება და თუკი მოარყა მოპარავს ახალს უკვე დაარგვის და ბავშვები მე ყველა ოჯახი მომშოდენ ეს ბავშვები ხაჭაპურებით, ყველიანი კვერებით და ერთ ადგილას როგორც აი ჭიაკოკონობა ცეცხლი ჰქონდათ ნანთებული და აულმაულ ძახილით მორბოდენ და ნუ აქ შეექცეოდნენ ყველა ერთად და დალოცავდნენ ყველიერის